თბილისში არსებული 100 მეტი რესტორანი ხვალ 24 საათით მუშაობას შეწყვეტს. ამ ფორმით რესტორატორები მთავრობის იმ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, რომლის თანახმადაც 1 თებერვლიდან რესტორნები არ გაიხსნება. რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი ამბობს, რომ დაწესებული შეზღუდვების გამო სარესტორნო ბიზნესი კოტრდება. მთავრობა კი არსებულ პრობლემას არასათანადოდ აფასებს. სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლები ხვალ მთავრობის კანცელარიასთან მშვიდობიან საპროტესტო აქციასაც შეუერთდებიან და შეზღუდვების მოხსნას კიდევ ერთხელ მოითხოვენ. გამოხატავთ პროტესტთა მოთხოვნას, რომ აუცილებელი არის ქვეყნის გახსნა უსაფრთხოდ. დღესდღეობით გადაწყვეტილებები, რომლებიც უპასუხისმგებლო ეპიდემიოლოგების მიერ არის, რომლებიც თვლიან, რომ საზოგადოება, ბიზნესი განზოგადებული ხარი არის, რომელსაც შეუძლია ყველა პრობლემა თვითონ გადალახოს და აუცილებლობას არ წარმოადგენს სახელმწიფო ზრუნვა, მივიღებთ იმას, რომ სოციალური აფეთქება მოხდება და სუსტად ჩვენ გვინდა, რომ ყვალინდელი 24 საათიანი გამაფრთხილებელი აქცია იყოს ხელისუფლებისთვის, მივიტანოთ მესიჯი, რომ ეს სფერო, რომელიც დღეს არსებობს, ყვალინდელი დღე როგორიც იქნება, ისეთი იქნება რეალობაში. რესტორნების პროტესტს გამოეხმაურა ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავას განცხადებით, როგორც კი ეპიდემიოლოგიური ვითარება დასტაბილურდება, რესტორნების ფუნქციონირების საშუალებას მისცემენ. რესტორნების გახსნა, ეს არის საკმაოდ დიდ რისკებთან დაკავშირებული პროცესი და თუმცა ჩვენ აჭარაში იგივე ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებით დავუშვით ეს. რისკი არის დაკავშირებული იმასთან, რომ ბუნებრივად თვითონ რესტორანში მყოფები ვერ იკეთებენ პირბადეებს, იხსნიან პირბადეებს და ამ დროს კონტაქტის და ინფიცირების რისკი არის მაღალი.